საკუთრებულ რეჟიმში მუშაობს და სოფიკო ნარჩემაშვილმა უკვე მოასწრო, რომ ჩაერბინა რუსთაველის თეატრის ფოიეში, სადაც დღეს ასევე სპეციალური გამოფენა იმართება. იქ მოუყარეს თავი ყველა იმ ნივთს, რომელიც საქართველოს დამოუკიდებლობას და ჩვენს ისტორიას უკავშირდება და დრო ახლა სოფიკოს მილეს ალბათ იზგვერთვება პირდაპირ ეთერში. სოფიკო, თუ გესმის ჩვენი? მოდი. ეგა ძალიან. გესმით ჩემი? ეს კეტრინ ეკო მესმის თქვენი ძალიან კარგად. მე ხა ვიმყოფები რუსთაველის თეატრის ფოიეში, სადაც გამოფენილია პირველი რესპუბლიკის დროინდელი ექსპონატები. აქ არის საქართველოს ეროვნული ბანკის გამოფენა სტენდი, სადაც წარმოდგენილია პირველად სხვათაშორის კლიშეები ახალი მონეტების, ფულის. აქ არის საქართველოს პარლამენტის სტენდი, სადაც წარმოდგენილია საქართველოს კონსტიტუციის დედანი, ძალიან მნიშვნელოვანი ექსპონატები. აქ არის შინაგან საქმეთა სამინისტროს სტენდი, ოპერატორ თხოვრო წამომყვეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს სტენდი, სადაც არის არაჩვეულებრივი ექსპონატები წარმოდგენილი და ჩვენ გველოდება გიორგი კეკელიძე, ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორი, რომელიც მეგზურობას გამიწევს აი ამ სტენდებზე და მოგვიყვება მეც და მაყურებელსაც, თუ რა არის ძალიან მნიშვნელოვანი ექსპონატები გამოფენილი. გამარჯობა გიორგი, მოგესალმებით. გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს, ულოცავთ ხანდია მაყურებელს. რა გვაქვს წარმოდგენილი? ეს ექსპოზიცია სრულად რეალურად ასახავს იმ პერიოდის საქართველოს ცხოვრებას, რომელიც ჩვენ ვიცით 1918 წლიდან 1921 წლამდე და პირველი რესპუბლიკის 1028 დღის მასალა. დიახ, და ბუნებრივია იწყება საქართველოს დამოუკიდებლობის აქტის ერთ-ერთი მთავარი, თქვათ, ეგზემპლარით, სადაც ბუნებრივია არის დატანილი ყველა ის ხელმოწერა, რომელიც არსებობდა ამ თვალსაზრისით და შესაბამისად წარმოდგენილია ჩვენ სტენდზე. ბუნებრივია მისი სამუშაო ვარიანტიც არის წარმოდგენილი და შემდეგ უკვე ნელ-ნელა ქრონოლოგიურად ბუნებრივია მოყვება მთელი ის პერიპეტიები, ხელნაწერები, ფოტოები, ჟურნალ-გაზეთები, სხვადასხვა ტიპის დოკუმენტები. გიორგი, მე ეხლა მიკერძოებაში ნუ ჩავმართვე, მაგრამ მინდა აღნიშნო აუცილებლად, აი შინაგან საქმეთა სამინისტროს სტენდზე წარმოდგენილი იყო პირველი კრების ფოტო, სადაც ხუთი ქალბატონი იყო, სხვათაშორის ევროპაში ერთ-ერთი პირველი რესპუბლიკა იყო საქართველო, სადაც ქალები შედიოდნენ, ხუთი ქალი შედიოდა ეროვნული კრების შემადგენლობაში. მიკერძოება, მე მინდა გითხრათ სიამაყით ერთგვარად და მეორე მხრივ ცოტა დანანებით, რომ მაშინდელი პარლამენტი იყო ძალიან მაღალკვალიფიციური ამ თვალსაზრისითაც და სხვა დანარჩენი თვალსაზრისითაც, იმიტომ რომ თუ თქვენ გადაავლებთ თქვათ დებატებს იმ დროინდელ თვალს, მიხვდებით, რომ ეს იყო ნამდვილი ევროპელი პოლიტიკოსების დებატი და ბუნებრივია ეს წიგულისხმებოდა იმაში, რომ ბევრი ქალი იყო წარმოდგენილი და ძალიან აქტიური. ყველაზე მნიშვნელოვანი ექსპონატი რომელია? ნუ გარდა, რა თქმა უნდა, დამოუკიდებლობის აქტისა, კიდევ ერთი ნიკო ნიკოლაძის ცხადია სიგელი, რომელიც ქართული ლეგიონის თამარ მეფის სამახსოვრო ნიშანია, მაგრამ არის აი ძალიან საინტერესო ასევე 1920 წლის დამოუკიდებლობის დღესასწაულის სამახსოვრო ფურცელი, როგორ აღნიშნავდნენ მაშინ დამოუკიდებლობას, მაშინ ორი წლის თავს, რომელიც შემდეგ სამწუხარო მხოლოდ ერთი წელი გაგრძელდა და დღეს ჩვენთვის ძალიან არასასიამოვნო თემით, უკვე ცნობილი თემით დასრულდა, უგულისხმობ 25 თებერვლის ოკუპაციას, რომლის ინერცია ციას ძალას და ცუდ შედეგებს ჩვენ დღემდე გვწმობთ. დიდი მადლობა გიორგი, ძალიან ბევრი საინტერესო ექსპონატია. ჩვენ კიდევ დაგიბრუნდებით სამწუხაროდ რეკლამაზე, თუ საბედნიეროდ რეკლამაზე უნდა გავიდეთ ეხლა სულ ცოტა ხნით და რამოდენიმე წუთში დაგიბრუნდებით დარჩით ჩვენთან ერთად. მადლობთ გიორგი.